მოგესალმებით. ეს ვიდეო გაკვეთილი ეძღვნება არის უბრალოდ განკუთვნილი აბიტურიენტებისთვის, მათთვის, ვინც აბარებს მათემატიკას ეროვნულ გამოცდებზე. Რა თქმა უნდა, იმ აბიტურიენტებს, რომლებიც ემზადებიან თავიანთი მასწავლებელი, მათთვის შეიძლება ეს ვიდეო არ იყოს აქტუალური. Რა მე ვარ, ვინც თავისით ემზადება, ასე ვთქვათ, თვითონ თავის საკუთარი ძალებით აპირებს, რომ გავიდეს გამოცდაზე, შეიძლება გარკვეული დახმარება მათ გაუწიოს ამან. ეს არის უბრალოდ ვიდეო, თუ როგორ უნდა გაიმეოროთ გამვლილი მასალა რა, აი ამას ეხება უბრალოდ. ჩემი რჩევა იქნება, ჩემი შეხედულება, თუ როგორ უნდა გაიმეოროთ ეს გამვლილი მასალა. როგორ აჯობებს ალბათ. Ну აქ არის აი 2022 წლის პროგრამა თვითონ და აი დავიწყოთ თავიდან ალგებრა, ხო? Da, să te chemăm la toate acte, unde mă cotese. Om, rom, mai rad să-i stau la toate, albat, tu m-am zadat bulli, ca să calculat, ca iară, te teme bi, mai și mai jame belic, ne bau, bat, am izgada, hai, doua, tu, ai rame, alga, sota, alga, sa, gaga, se îndepat. Om, rame, alga, mucet, jobi, arom, programe, tu, sarge pot. Om, ai mod de tamu, ce vrei, te sarge trebi, ce, nați, am sarge trebi, sa, sarge te chemăm la toate. Da, nu, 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 da, nu, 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 asimilalist, tanakvetă, besimilalist, tanakvetă, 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 bestan. Venis diagramit, esikneba, mai uret, asimilalist, besimilalist, ai mati, tanakvetă, ai șua natelia, de aia, dar sunt huli natelia. Gaertia neba, as gaertia neba, bestan, ikneba, ai se te amișnua, teba, misi, sale gaertia neba, da, ori similalist. Gavertianot, amat a tânăcuit atuara, amas erterti unda tuliana tavi gote simrol, om erterti madgan. Da, meoridan rat a caclia, da rat saraliam, a da bolșu cu dirunși izda omatut, ho. Este mulțumim să am gavertiane pas, este mulțumim să gavertiane pas. Ha, erti simrol, sunt meori simrol, da mo va clot. Da, as magalit smolo, ho, magalit taia simrol, iaris, nu știu cum se. At erti, ori, sami, otri, ho. Ესეც სიმრავლე რიცხვთა და ბესიმრავლე არის ასევე რიცხვთა სიმრავლე შეიძლება ნუ ალბათ 2 4 6 8 ხო ესე და ას რომ ბე გამოვაკლოთ ა სიმრავლის რომ ბესიმრავლე გამოვაკლოთ იქნება ესე იგი ა სიმრავლიდან დარჩება მხოლოდ ის სიმრავლე რომელიც აი მაკლებს სიმრავლეში არ არის ის ელემენტები ის ობიექტები სიმრავლის ელემენტები 1 და 3 მხოლოდ ხო ესე 1 და 3 ორი და ოთხი არ იქნება აქ. ხო, პირიქით ახლა ბეს რო აგამოვაკლოთ, მაშინ რა იქნება? ანუ ბეს რო ავესიმოს რო აგამოვაკლოთ, მაშინ გვექნება ესე იგი დარჩება მხოლოდ ის ელემენტები, რომლებიც ბეში არის. მხოლოდ ბეშია და აში არ არის, ასეთი არის ასე 6 არის და 8, ხო? 2 და 4 არ იქნება. 6 და 8 ეს. აა ასეთი. ესე გახოთ აი სიმაღლის გამოკლება. Ehla, შემდეგ არის natural რიცხვი, მარტივი და შედგენილი რიცხვები. Მარტივი რიცხვები, ვიცით რომ ისეთი რიცხვებია, რომლებიც იყოფა მხოლოდ ერთზე და საკუთარ თავზე. Და ყველაზე პატარა მარტივი რიცხვი არის 2, ეს ერთადერთი ლუწი მარტივი რიცხვია და შემდეგ მოდის 3, 5, 7 და ასე შემდეგ. 11 13 17 19 23 და ასე შემდეგ. ხო, ასე შეგვიძლია თქვა. Da, riscul este dașla marti mangroleva. Dar ce riscul este? Că romul nebici, că romul se caus, orze metri cam copii. Ho, că ești genul riscul cu ea. Ne vismer ești genul riscul, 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 ești 40, ხო? Აი ამათი უდიდეს საერთო გამყოფი და უდიდეს უმცირეს საერთო ჯერადი, ხო? ვიპოვოთ, ხო? ამისთვის შეიძლება შერჩევის ხერხი არსებობს, რა თქმა უნდა, შეიძლება შეარჩიოთ ესა, ხო? Რაღაცა 40 არ იყოფა 24-ზე,
180 იყო 24-ზე, მაგრამ აი 120 სამჯერ რო ავიღოთ, 80 იყო 24-ზე და 100 იქნება უმცირეს ერთჯერად. ხო, რაც შეიძლება უდეს ერთ გამყოფს აქ, ნუ 8-ზე მეტი გამყოფი ამათ არ იქნება საერთო. და დიახ, შეიძლება 8 ალბათ. ნუ შეიძლება შეიძლება ესე პირდაპირ, მაგრამ დაუშვათ უცებ აი ვერ ხედავთ ხო ამას, მაშინ ვაკეთებთ ესე რომ ვიღებთ ამათ 7-ით 2-ვეს, ესე იგი მარტივ ამრავლებად, ამ 2-ვე რიცხვს ეს არის 12. Orze gaukot ani 6, de orze gaukot 3 da 1, ho. Da shemde 40 davshavot da. 2 es 20 ani. Kide orze iqopa 10 ari, kide orze ro gaukot aris 5 da 5-ze gaukot da 1. Da shemde viqebt tu USG-s vezebt, umtsire saerto, udide saerto gamqops. Gamqops, ho. Mașin, საერთო წევრები უნდა ამოწეროთ. Და აქ აი 3 ორიანია საერთო. Ხო, ესე იგი ეს არის 2 უსგ, არის 2 უნდა ავიყვანოთ კუბში. Ანუ 8, როგორც ვთქვით, ხო? Ხოლო უსგ-ის შემთხვევაში, უსგ-ის შემთხვევაში ერთ-ერთი უნდა ამოწეროთ, უნდა ვიპოვოთ, ესე იგი ამ ორი სიმრავლის 24-ის მარტივი მომავლის და 40-ის მარტივი მომავლის სიმრავლების გაერთიანება. Ეს ნიშნავს ერთ-ერთი უნდა ამოწეროთ მთლიანად და დავუმატოთ მეორედან ის რაც აქ არ არის ამ პირველში, ეს არის. აი თუ ახლა 23 ამოწერთ, ხო, მაშინ უნდა დავუმატოთ 5, ხო? თუ პირველ 40 ამოწერთ, უნდა დავუმატოთ 3. მამრავლად უნდა დავუმატოთ. ესე იგი, აი 40 უნდა გამრავლოთ 3-ზე მაგალითად, ხო? 3 არ არის 40-ის დასვლაში. 40-ის დასვლას ამოწერ 2 2 2 და 5 ეს 40-ია და გამრავლოთ 3-ზე. ანუ ვიღებთ 120, რა თქმა უნდა, ეს იქნება უსჯი. ავით. შემდეგ არის ნაშთიანი გაყოფა. ნაშთიან გაყოფაზე რა შეიძლება თქვათ, აი რას უნდა მიაქციოთ, ახლა ალბათ ყურადღება რომ გამყოფზე, გამყოფის ტოლი და გამყოფზე დიდი ნაშთი ვერ იქნება რა. თუ ახლა რაღაცას 5-ზე ყოფ, ნაშთი შეიძლება იყოს 1, 2, 3, ან 4, ხო? 5 ნაშთი ვერ იქნება. Ну, ან 0 კიდე, 0 ნაშთი თუ გაიყოფა რა. ხო, ასეთი რაღაც. ხო, ამაზე მეტი, ესე გამყოფზე მეტი და მისი ტოლი ნაშთი ვერ იქნება. Na, შემდეგ და კიდე უარყოფითი რიცხვის შემთხვევაში, ხო, აი მაგალითად -9 რო გავყოთ სიტყვაზე, გავყოთ თქვათ 5-ზე, ხო? Და რა იქნება ნაშთი? Ხო, ეს როგორი იყოფა, როგორ უნდა წარმოვიდგინოთ, ხო? 9 რო 5-ზე გავყოთ, ნაშთი 4-ია, ხო? აი -9 რო 5-ზე გავყოთ, ნაშთი რა იქნება? Ხო, როგორ წარმოვიდგინოთ ეს -9? წარმოვიდგინოთ, როგორც ორი რიცხვის ჯამი, აი მაგალითად ერთ-ერთი უნდა იყოს 5-ის ჯერადი. Da, o mod minus 3-ზე ნაკლები, რა თქმა უნდა, ეს კონდეს, იქნება minus 10, ხო, დავუშვათ, minus 10. Და minus-ად უნდა დავუმატოთ 1, ხო? 1. აი ეს იქნება, აი ეს არის minus 9, ხო? ეს არის minus 9. Да, მოდი ახლა ეს გავყოთ 5-ზე. Ა? გავყოთ 5-ზე. Minus 10 5-ზე უნაშთოთ იყოფა. Да, აი 1 რო 5-ზე გავყოთ, არის ნაშთი 1. Ამრიგად ნაშთი იქნება 0-ს, აქ ნაშთი 0-ია. Ხო, 0-ს უნდა მივუმატოთ 1. Nu am să-mi dau 1, ar fi 1. Deci, nu aș fi nebe 1. Ai vorba cu terii scris. Dros, șe, le baro, ai să te iei, im cam copți, ca să copri scris, ar mă adgă într-o roți. Hutis, cam copți, ce radi. Ca să copți, nu, n-a clebi un daicos. Da, cam copți, ce radi un daicos. Ha, minus at, ho. Am și într-o așa, în rol, tot, sau scoare, scoare, dar toată ai minus roatul, cu 4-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 
ronda წარმოადგენთ აი ესეთი რიცხვი რომელიც არის 7 ჯერადი არის მინუს 14. მინუს 14-ს დამატებული 6-ი, ხო? დამატებული 6-ი. აი ესა, და მინუს 14-ს 6-ი დავუმატოთ, აი ეს რომ გავყოთ 7-ზე, ნაშთი რა იქნება? რა თქმა უნდა, ნაშთი იქნება 6-ი ასეთ შემთხვევაში, ხო? ასეთი გვაქვს, სწორედ ეს ნაშთიან გაყოფაზე ეს შეიძლება ალბათ იქნეს, ხო? ითქვას, ხო? შემდეგ მოდის მთელი რიცხვები არითმეტიკული მოქმედებები მთელ რიცხვებზე, ეს არის 4 არითმეტიკული მოქმედებაა, იცით, ხო? რაციონალური რიცხვები რა არის რაციონალური რიცხვი? ეს არის მთელი რიცხვები და მათ გარდა კიდევ წილადი რიცხვები, ეს რიცხვები, რომელიც წილადი სახით შეგვიძლია წარმოადგინოთ და სასრული და სასრული აწელადები და უსასრულო პერიოდული აწელადები, ხო? ირაციონალური რიცხვები არის უკვე უსასრულო არაპერიოდული აწელადები. ესეთი რიცხვები, რომელიც წილადი სახით წარმოადგენა, მათი არ შეიძლება ირაციონალური რიცხვების. ეხლა ეს ძალიან საინტერესო რიცხვებია, ხო? ასეთი არის მაგალითად ირაციონალური ფესვი 2, მოავიღოთ, ხო? არის ირაციონალური ფესვი 3. ეხლა არის ნებისმიერი რიცხვი, სამდანაც კვადრატული ფესვი არ ამოდის, მაგალითად ირაციონალური რიცხვია, ხო? პი რიცხვი, ხო, გახსოვთ, ესეც ირაციონალური რიცხვია. ესე იგი წრეწირის სიგრძე შეფარდება მის დიამეტრთან.
Cum da, cu alea se ridică irațional de irațional, tunând vadul de nandul ridică, da, nandul ridică, pe are moțamulia, nandul ridică, drăze, hosta, ce mulia, o să ridică, drăze, s-a zgomlis, cu alea se ridică, super, a zgar cu ulu ridică, șe savan, da, cu ulu nandul ridică, șe savan. Cum da, se ridică, coordinate cu ea, am ridică, scor, nu se ridică, am ridică, am ridică, am ridică, am ridică, da, nandul ridică, șe savan, se ridică, am să ridică, drăze, ai să ridică, este mahom, zustat. Bineînțeles, trebuie să măsă, bineînțeles, asta trebuie calculul maștabit, cam un sacat ridicat. Am ieșit de cuco, am o de galac de altă, meșu de aris, ca la ridicat și șoale de pe home, ai ridicat de aris, ai ridicat și șoale de pe șegulia. E cu smoț să mulia se ve, am ați intervale bi, și era mai o tolobe bizgan sa putut am fost nebis chiar era gocea sort din sunt șoale de bit, am gansat gocea, am gansat gocea funcție și hoara, ridicat șoale de tro, șoale de niște nu sunt romă, așa că ai romă de ridicat de an, romă de ridicat de șoale de. Șoale de bizgan ar tine vedea tana cu ta, o șeile va, ai se vedea cu cine rol te gar tine vedea tana cu ta, ai ta holi te gati, te mari si sa nu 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 Minus 3 moduli, are ertman stoli, imitor manzile, ai satavidan. Samamde da minus samamde ertegivie, ho. Amitom, rahat manzilzia va parake, ai gamedis rom, minus 3 samushnel ertilamde manzile gomet satavidan, are sam, ho. Amitom ertom minus 3 moduli, are sam. Aseve, sami samushnel ertilidan satavidan manzile, aseve sami stoli, aseve moduli samisa, plus samisa, aseve sami stoli. Esegi, Vorbește de moduli, da, de bici ridicui, are, înseamnă că da, de bici ridicui. Se ghe modul, sunt în rat absolut nișnul vasit afian ridicui sas. Geometrul i-a zis, ore de sari, ridicui moduli, armodgens, ai moțemul ridicui, am nișnul ridicui, ertelidan, ai magal tatake din hot, cu atai minus hutie, ai sa hot. Ai moțemul ridicui, am nișnul ridicui, ertelidan, manzils, cornata, satavende. Nu, minus 5 de nu am de manzili, are 5 erteuri stoli, amitom minus 5, smoduli, are 5. Deci am manzili stoli, dar manzili are 5. Suntem deghi moduri, natural, ce am stat, am stat cu pozitivul sistem, și atobit pozitivul sistem, o să mă uit cu șatera, da, pirichit, orobit și șatera, ho, pozitivul sistem, și o să mă uit cu șatera, orobit și da, pirichit. Atobici moțemului au avut zan, de risc nu au avut zan, ci am avut zan, ne-au dat avut zan, au avut zan, au avut zan, da, atobici moțemului, da, orice altă dată, orobi sistem așa, ho, ai, ulet, orice erta mas, oris miram de neharis, că e cneva, ai ormoț, ho, ai minimum ormoț, oris merg să haris, că e samus de otria, metia, ara, este că oris merg să haris, când au avut, ho, oris merg să haris. Acedan mod este ai dau te rot, ramas minimum tot oris. Ai o treharisti? Eu am tot oris. Mesami haristi? Eu am tot oris. Irueli haristi? Eu am tot oris. Noli haristi? Ai se. Este că dau adgine te oris mehute haristi, dar sunt ceamul tău, te seriți cu apsa. Dar dau scot tavidan. Nu, ori mehute haristi, dar ce-mi cirdeba, e sa, avem tot mistin coeficient ierti. E zic că o să dau tormete guac. Ori mehute haristi, dar te usmeti, dar o să dau tormete strom, te usmeti. Am avut o tic neba, ormuzdar, wow, ormuz e metiat, am avut o mes, ormuz harska, dar ce neba. Am avut o amistin, coeficient de aici neba nul. Om, ori scup și ali, rva. Da, o să dau tormi, dar ormuz e ali, e super, ce om, ce neba, amistin dau tot coeficient cert, dar dan ar ce nebiu cu ala ce neba, da, amistin nul e viteri. Am ieșit ori merte harska, da, ori nu harska, nul. Am ieșit mereu cu cert, holul coeficient, să ai emoțiomul, deci, sa, e se ghida, gwek neba, erti, nul. Erti, noli, da noli. Ais, erti, noli, erti, noli, da noli, ais, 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 orobici, chateri, ormoci. Risc ormoci, am zis, atobici, chateri. Ais, ne rece, guli, orobici, atobici, chateri, risc, guli, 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 gu
Cum tu ori tu ai tăcut o robi ceva cum ați muli, o ai rămas nu a văzut. Sergei, ai merit, o a văzut aia că ați, am văzut, aia că a văzut aia că ați, tu ai tăi, ai erti, erti, noli, erti, noli, noli de erti, ai sit, ați tăcut o robi ceva cum ați muli, ați văzut. Da, rari sunt armonizate, se saturi sistemul, și un tu șoul sistemul, și vor da la dinainte. Ai dat cu dau toalul, ram din cifre din ședgeva. Ho, ta ai de gol dau toalul, te sari ori nu harishat, te sari ori ert harishat, or harishat, sam harishat, ot harishat, hut harishat, ex harishat. Este că ori mi-e ex harishat, țin coeficiente, guac, se ertide, amitomi si cereva. Nu mă tot amas, ori mi-e hut harishat modi, șem de gda, amistina, certia coeficiente, se cereva. Ori mi-e hut harishat, ce mi-e ar dau toalul, țin coeficiente, nu li-a cam, ori. Mesame harishat, unda davtsero, kho, tsin koeficient 1-a. 2-is meori da 2-is mert harishat, nolebia da agari tsereba da 2 nol harishat. Bolos amis tsin koeficient 1-a. Aise esi tsereba. Da ekhla ai amis mere sheugrebavt am ritsxobs ra. 2 me 6 harishat aris 64 da 32. 64 da 32 es ari 96 da umatot amas 8, 96 8 da umatot ikneba 204 da kidev 1, 205. As a budeși asot chida că de vreți ascuți. Este că aia chatele de ritcui, orobiți sistemul și chatele de ritcui, o vla ascuți tot. Da. Am regat dacă pasuri are să ascuți, robot cu it. Am regat să te așezi în not, da. Și am de gaură de lot. Găbătele.